αρκετά ενθόρμητο σαν πραγματικά αφαλιφόρμητο στο πεσάρι κατά τα νέα τα δράματα. Μεταγωνιστά με τα σέφα του χάρτουλη προδίκτυα κάτω. Σε χάρτουλα Αμερικόλη σύμπωση. Tliani regioni ჩვენს დარშემო. Ქართულ მეწარმეებს მიეცათ უნიკალური შანსი დავიდნენ ძალიან დიდ ბაზარზე, მისივე შეფასებით ეს საქართველოსთვის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის საფუძველი იქნება, რაც საქართველოს მოსახლეობას მეტ სიკეთეს მოუტანს. სასტუმრო რედისონში ორდღიანი ქართულ-ამერიკული სიმპოზიუმი მიმდინარეობს. სიმპოზიუმზე ქართული კომპანიები პენტაგონის სატენდერო პირობებს ეცნობიან. ჩვენი დღევანდელი ღონისძიების ამოცანა არის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და რომელიც ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილია თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში. გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ გაცილებით უფრო მეტი სარგებელი მიიღოს როგორც ქართულმა ბიზნესმა, ისე ყველა ჩვენმა მოქალაქემ იმ მექანიზმებით, რომელსაც თავდაცვის ამერიკის შეერთებულ შტატების თავდაცვის ლოჯისტიკის სააგენტო გვთავაზობთ, კერძოდ რომ ქართული პროდუქცია მოხდეს მათი შესყიდვების ქსელში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი. ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე ნებისმიერი ქვეყანა მეზობელი, ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე რეგიონი ჩვენს გარშემო, იმისათვის რომ მოახდინონ მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი, რაც არის საფუძველი საქართველოში ახალი დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ წყარო, ვინც ავღანეთისთვის სამხედრო ინვენტარს მოგვაწვდის. ასევე მნიშვნელოვანია ამისთვის გრძელვადიანი პარტნიორი ვიპოვოთ. მუხარულები ვიქნებით, თუ ეს პარტნიორი საქართველო იქნება. ეს საქართველოს ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი წინსვლა იქნება. დღეს 6 საათზე ქართულ ჯგუფის აუქციონზე დაყიდვის ვადა დაიწურება. ჯერჯერობით აუქციონზე ქართულ ჯგუფის აქციების 100% ყიდვის მსურველი არ გამოჩენილა. ქართულ ჯგუფთან ერთად იძულებითი წესით იყიდება ქართულ ბანკი, ასევე შენობა, ნაგებობები, სადაც ტელეკომპანია მეცხრე არხია განთავსებული და სხვა უძრავ-მოძრავი ქონება. აუქციონის დასრულებამდე ერთი დღით ადრე საქართველოში ქართულ ჯგუფის უცხოელი მეპატრონეების ადვოკატები ჩამოვიდნენ. მაიკლ პიტაკისმა და კრისტოდოლუს ვიზიალიდისმა გუშინ ჟურნალისტებს 16 უცხოელი აქციონერის განცხადება გააცნეს, სადაც ისინი ხელისუფლებას ახსენებენ, რომ ქართულ ჯგუფი ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის და სხვის ქონებას ყიდიან. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ შეწყვეტს აუქციონს, უცხოელი აქციონერები საერთაშორისო სამართლებრივ დავას დაიწყებენ. ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის ქართულ ჯგუფის არც ერთი აქცია. იგი ასევე არ ფლობს არავითარ წილს ქართულ ჯგუფის უცხოურ კომპანიებში და ამრიგად ქართულ ჯგუფის აქციები არანაირად არ არის დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან. ასე რომ იგი არ არის ქართულ ჯგუფისა და არც ქართულ ბანკის ბენეფიციარი მესაკუთრე. კოალიცია ქართული ოცნება საგანგებო განცხადებას ავრცელებს. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ხელისუფლების მიერ იგეგმება საქართველოში არსებული სხვადასხვა ბანკის წინააღმდეგ აგრესიისა და ვანდალიზმის აქტები კოალიცია ქართული ოცნების ატრიბუტიკის გამოყენებით. ცალსახად ვაცხადებთ, რომ არაფერი გვაქვს საერთო ამ ოპერაციასთან, რომელიც პირდაპირ არის მიმართული კოალიცია ქართული ოცნების წინააღმდეგ. შესაბამისად მოუწოდებთ ხელისუფლებას თავი შეიკავოს ამგვარი უკანონო ქმედებების შეკვეთისა და დაგეგმვისაგან, აღნიშნულია განცხადებაში. ალტერნატიული კარდაკარი ორი კვირის მუშაობის შედეგებს აქვეყნებს. ორგანიზაცია საარჩევნო სიების გადამოწმებაზე მუშაობდა. პროექტს ამომრჩეველთა ლიგა ახორციელებს. დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ზაქარია ქუცნაშვილმა კარდაკარის პირველი ეტაპი შეაჯამა. რა დარღვევები აღმოაჩინა ალტერნატიულმა კარდაკარმა, დეტალებით პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა დისმათ. დიასოფო ამ ეტაპზე უკვე დასრულებულია, შეიძლება ითქვას თავად კანდაკარის პირველი ეტაპი და უკვე როგორც დღეს ზაქარია ქუცნაშვილმა კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა განაცხადა ჩვენთან ბრიფინგზე საუბარზე, საუბარში უკვე დასრულებულია რაჭა-ლეჩხუმში კანდაკარის პრინციპის გადამოწმება, ასევე დასრულებულია იმერეთის 11-ე ოლქში და უკვე რამდენიმე დღეში დასრულება თავად ქუთაისში, ასევე დასრულებულია სამეგრელოს 8-ე და ასევე გურიის 3-ე ოლქში. როგორც ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა, იგი დღეს თავში კავს თავად დარღვევებთან დაკავშირებით, თუმცა აცხადებს ყველა ტიპის დარღვევა თითქმის აღმოჩენილია, ისევე როგორც ქვეყნიდან გასული ადამიანები, ასევე მიწერილი ადამიანები, გარდაცვლილი ადამიანები, თუმცა ჯერჯერობით რაოდენობასთან დაკავშირებით მას ჩვენთან არ უსაუბრია. ზაქარია ქუცნაშვილმა აღნიშნა, რომ უკვე მეორე ეტაპი დაახლოებით რამდენიმე დღეში დაიწყება და უკვე მოხდება ამ შემოსული ინფორმაციის ასე თქვა შეჯერება და სწორედ ამის შემდეგ გახდება უკვე კონკრეტული ინფორმაცია ცნობილი იმის შესახებ, თუ რამდენი და რა სახის დარღვევებია აღმოჩენილი. ასევე მიმდინარეობს კარდაკარი, როგორც ზაქარია ქუცნაშვილმა განაცხადა თბილისში,
უშინ დაიწყო აჭარის რეგიონში და სწორედ ამ რაიონებში რამდენიმე დღეში იქნება დასრულებული კადაკარის გადამოწმების პრინციპი. დარღვევის ყველა სახე რაც კი შეიძლება გამოვლენილი იყო კადაკარის მეშვეობით, გამოვლენილია, ანუ გამოვლენილია მიწერლი ამორჩეველი, გამოვლენილია გარდასვლილი ამორჩეველები, რომელიც იმყოფებიან ამორჩეულ ერთიან სიაში, გამოვლენილია დუბლირებული ამორჩეველი, გამოვლენილია გამორჩენილი ამორჩეველი. გარდანაგრეული კარდაკარის შესახებ უკვე ინფორმაციას, რომელსაც თავად კოალიცია ქართული ოცნება ახორციელებს, როგორც დღეს აკადემია ქუთნაშვილმა განაცხადა, უკვე საბოლოო შედეგი 1 აგვისტოსთვის იქნება ცნობილი, ასევე 1 აგვისტოსთვის გამოქვეყნება თავად კასიტაძის კომისიის მიერ, ეს არის სახელმწიფო კომისია, რომელიც ახორციელებს სიემის გადამოწმების პრინციპს იგივე მეთოდით, ასე ვთქვათ, კარდაკარის მეთოდით, და ასევე სავარაუდოდ აგვისტოს დასაწყისშივე გახდება ამ მრჩეველთა ლიგის მიერ გახორციელებული ალტერნატიული კარდაკარის შედეგების და სწორედ ამ შედეგების ერთობლივი შეჯამებითა და გადამოწმებით უკვე როგორც აცხადებენ, იქნება შესაძლებელი არჩევნებზე მივიღოთ ასე ვთქვათ ჩასწორებული და ზუსტი საარჩევნო სია. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა. ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტი დღეს სასტუმრო შერატონ მეტეხი პალაში მედიას უახლესი საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგებს წარუდგენს. კვლევის თემა საზოგადოებრივი განწყობა საქართველოში NDI-ის კვლევის საველე სამუშაოების საქართველოს მასშტაბით 4 ივნისიდან 22 ივნისის პერიოდში 6299 პირისპირ ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ჩატარდა. NDI-ის კვლევის შვედეთის საერთაშორისო განვითარების თანამშრომლობის სააგენტოს დაფინანსებით კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრი ატარებს. თბილისის სააპელაციო სასამართლო დღეს ფონდ ქრომაძისა და ბიძინა გიორგობიანის სააპელაციო სარჩელს განიხილავს. ფონდის ინფორმაციით საქმეს მოსამართლე მანანა ჩოხელი განიხილავს კონტროლის პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ბიძინა გიორგობიანი ფონდ ქრომაძის ანგარიშებზე განხორციელებული შემოწირულობის 10 ოდენობით 900,000 ევროთი დააჯარიმა. სასამართლო პროცესი 2 საათის წინ დაიწყო. წალკაში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ოფისი ამოქმედა პრეზენტაციას კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ესწრებოდა. მან მხარდამჭერებს საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტები გააცნო. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ ივანიშვილმა ადგილობრივთა შეკითხვებს უპასუხა. ძალიან მაგარი სული გაქვთ, ეთქობა რომ თქვენ საკმაოდ განაწყვეტებული ხართ დღევანდელი ხელისუფლებისაგან ან და გაგებული გაქვთ პარალელურად ჩვენი კოალიციის შესახებ იცნობთ ჩვენი კოალიციის წევრებს ასეთი განწყობით რა თქმა უნდა ჩვენ გავიმარჯვებთ არჩევნებში და მე ჩვენი გუნდის სახელით გვიდებით რომ პრინციპულად შევცვლით დღევანდელ ცხოვრებას მე დაპირებები ძალიან არ მიყვარს და თუ ვამბობ იმას ყოველთვის ვაკეთებ და აი ასეთი პირით მოვედი თქვენთანაც თუ დღეს ვიტყვით და საერთოდ თუ ჩვენ მოგცებ დაპირებებს ჩათვალეთ რომ არანაკლები გაკეთება თუ არა მეტი იმაზე რაზე ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ჩვენ უნდა მოახერხოთ და შევქმნათ ისეთი ცხოვრება რომ საინტერესო იყოს რეგიონში და მთაში დამაგრება ამისთვის ჩვენს პროგრამაში განიხილება რამდენიმე პროექტი და რამდენიმე კანონცვლილება იმის შემდგომ როდესაც ჩვენ მოვართ ხელისუფლებაში ის და მსგავსი რეგიონებისთვის ძალკე მივიღებთ კანონს, რომ დამატებითი პირობები და ინტერესი შევქმნათ რათა მთაში დამაგდეს მოსახლეობა. ეთნიკურად მცირე მოსახლეობისათვის კიდევ დამატებითი შეღავათები და პირობები გვაქვს და განვიხილავთ ჩვენ როგორ დავეხმაროთ მათ, რომ მაქსიმალური ასიმილირება მოხდეს და მაქსიმალურად კომფორტულად იგრძნოთ თქვენ თავი თქვენ სამშობლოში, რომელიც თქვენი სამშობლოა. ცალკაში ბიძინა ივანიშვილმა ქვემო ქართლის მაჟორიტარი დეპუტატის კანდიდატები წარადგინა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები იქნებიან. თეთრი წყაროში მამუკა აბულაძე, ცალკაში აიტ მელტოიანი, გარდაბანში მამუკა არეშიძე, ბოლნიში დარეჯან ჩხეტიანი, რუსავში ზვია ძიძიგური, დმანიში პაატა ხიზანიშვილი. მაჟორიტარებს თქვენი რეგიონის, პირველ რიგში აიტ მელტონიანს ქვემო ქართლის, მაგრამ თქვენი რეგიონის ცალკის მაჟორიტარ დეპუტატს აიტ ჟორაზე მელტონიანს. რომელიც ჩვენ დაახლოებით ერთი აკადემიის გამგები თეთრი წყაროში ჩვენ ვასახელებთ მამუკა აბულაძეს. გარდაბანში იქნება მამუკა არეშიძე. მამუკა არის
ძალიან ცნობილი უფლებადამცველი. ბარტა ხიზანიშვილი, სადაც მას. მანის სამოადგენს ბარტა როგორ ხარ? უჩემოთ მოახერხეს დარეჯანი ჩედიანის წარდგენა. გონიშ დარეჯანის გახლავთ ექიმი. ზვიად დიდიბურს, რომელიც გახლავთ. რუსთავის მაგალითად დებუტატად განიხილება. სვიადი არის. სვიადზე ასე ხუბრობ ყოველთვის, რომ რაც ფეხი აიდგა, იმ წუთში პოლიტიკაში წავიდა. ფეხი სადმეთან პოლიტიკაშია, ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსია, მე ძალიან ვერ ვსწავლობ მისგან. უხმაურად არჩეულია გორში ქართული ოცნების წარმომადგენლების კიდევ ერთ ვიზიტს. ტახიკალაძემ რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად გორის სოფლები შემოიარა და მხარდამჭერები 15 ივლისს დაგეგმილ აქციაზე მონაწილეობის მისაღებად მიიწვია. სოფელ ნიქოში ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა ილია მინდიაშვილმა და მისმა ორმადამ, ასევე ნიქოზის სკოლის დირექტორმა თავაზ მელანაშვილმა ქართული ოცნების სტუმრობა გააპროტესტეს. ეს არის ამ ხელისუფლების სიბინძური პროვოკაცია, რასაც უკვე რამდენიმე თვე ახორციელებს. იგივე სიტუაცია იყო მერეთში, ცოტა ფეს რამდენიმე სოფელში ვიმყოფებოდი და სულ და იგივე ხალხი, ნასომი ახალგაზრდები, რაც რაზეც ძალიან გული მტკივა ამ ახალგაზრდების გამო, იმიტომ დამერწმუნეთ, ვინც დავალებებს იძლევა ის ადამიანები ოქტომბერში გაიქცევიან, აქ აღარ იქნებიან, აღარ ეცხოვრებათ, ისეთი ცხოვრები ცხოვრობენ და ეს ახალგაზრდები, რომლებიც დღეს ნასვამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, მათ მოუწევს ჩვენ და სამწუხაროდ კანონის წინაშე და იმ ხალხის წინაშე პასუხის აგება და პასუხის გაცემა, რომელსაც ასეთ სისულელეებს და ასეთ ცუდ რაღაცებს აკეთებენ. მაგრამ რას იზავთ? ეს ჩვენი ხელისუფლების სიბინძურის კიდევ ერთი პროპაგანდაა, მაგრამ იმას, რაც დაწყებულია, ნამდვილად ვერავინ ვერ შეაჩერებს და მინდა უთხრა ყველას, რომ ქართული ოცნება აუცილებლად გაიმარჯვებს და მთელი საქართველო, მთელი საქართველოს მოსახლეობა იზიმებს ამ დიდ გამარჯვებას ერთად. ჟურნალისტების დაპირისპირება გურიაში ლანჩხუთში რეალ ტივი ჟურნალისტმა ინფოცხრის გადამღებს ჯგუფს კატეგორიული ტონით მოთხოვა პასუხის დაცემა სხვადასხვა კითხვებზე, მათ შორის ვისი მთავრობა ხართ, საიდან ხართ, საიდან მოხვედით, ვინ გაფინანსებთ, რაში გაწყობთ ამ დანრეული შენობების გადაღება, რას პირდებით ხალხს, ვინ მოგისყიდათ? როგორც ჩანს, ლანჩხუთში ინფოცხრის არსებობა გარკვეული წრეები ისე შეაწუხა, რომ ამჯერად ამგზით რანიზახეს ინფოცხრის გადამღები ჯგუფებისთვის მუშაობაში ხელი შეშლა. მაგაზე დაწვილეთ პასუხს გაგცემა ჩემი ჯგუფის წევრები. აი თქვენ თუ პასუხეთ ეხა მანამდე. ეს გადამაგებია რა. არა, რატო? აი ვინ გაფინანსებთ? საიდან ხართ? საიდან მოხვედით? თქვენ ვინ გაფინანსებთ? ჩემ მე დაგისით ეკითხა და თქვენ პასუხეთ. აი ამას აი მინდა დაგაფიქსირო. აი ამას მიდეთ. ხალხი არაფერ ინფორმაციას აწვით. რას აწვით ხალხს? რომ მიდიხართ, რას ეუბნებით? არაფერს არ ვეუბნები. ოცნების კოშკებს უკეთ. მე ოპერატორი ვარ და ასე რომ არაფერს არ ვეუბნები ხალხს. დაწვილებ, შეგიძლია ჟურნალისტ მიმართო. ეს სახლს გადაუღე რა დღეშია სახლი. ეს არ უღებ. რო და ანგლები გადაუღე. პოლიტიკაში თუ არ არევით, რატო იღებთ ამ შენობებს? რაში ჭირდება თქვენ დირექტორს ეგ? რაში ჭირდება? რატო მიგვნებთ კითხვას? ამ დანგრეულ შენობებს. რატო რაში გაწყოთ ამ დანგრეულ შენობების გადახე? KKG ახალი სარჟანტო, რომელიც ჩვენ მოქართში ინფოცხრის ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლითაა დაკავებული. კადრებში კარგად ჩანს, როგორც ცდილობს წვანე მაისურიანი გოგონა, რომელიც ლობოს გარეშე მიკროფონით სარგებლობს, მიიღოს პასუხი ინფოცხრის ჟურნალისტებისგან შეკითხვებზე, მაგალითად, რა არის დედუქციური მეთოდი, ვინ იყო ჯეტ ლონდონი, რა არის და უებგეიტი. გოგონა, რომლის სავარაუდო სახელია ნინო პაპანაძე, ინფოცხრის ჟურნალისტს შეურაცხყოფას აყენებს და მის საუნათლებას უთხრებს. არა, არის დედუქციური მეთოდი, შეხარ ჟურნალისტი და მოგეთხოვება რომ უნდა იყოს. შენ თუ ამ კითხვაზე მიპასუხე, მე თქვენის აგენტოს წინაშე პირობას დო რომ ყველა კითხვას გავცემ პასუხს. დედუქციური მეთოდი რა არის? დედუქციური მეთოდი. აი, უეტერგეიტი რა არის მითხარი? აი, მაშინ მეტო, მითხარი ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრე ლაპარაკი. ჯეკ ლონდონი გაუნათლებელი რო ხარ იმის? პროფესიით ხარ ჟურნალისტი. ჟურნალისტი კი საფუძვლები იცი? კი, კი. რა არის დედუქციური მეთოდი მითხარი? დედუქციური მეთოდი რა არის მითხარი? მითხარი, მაინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი იცი? მე ვიცი რომ შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. 9 კლასის. შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. უბრალოდ აზე უნდა გელაპარაკო. იპასუხე რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? იპასუხე. შეხარ გაუნათლებელი ჟურნალისტი. ეს იყო ბორდი თავდასხმა ინფოცხრაზე. ქუთაისში რიონჰესის დასახლებაში მცხოვრობ მოსახლეობას ელექტროენერგიის მაღალი ძაბვით მოსვლის გამო ელექტროტექნიკა დაუზიანდა. ადგილობრივი მაცხოვრებლების თქმით, ეს ფარტი მათ მიერ გლობალ ტივის სატელიტური თეფშების დადგმას უკავშირდება. გადამწვარია ტელევიზორები, მაცივრები, სატელიტური თეფშები და ერთწოდებული რესივერები. მოსახლეობის აზრით, ეს ფარტი მათ წინააღმდეგ მიზანმიმართულად განხორციელდა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში ქუთაისიდან.
Ariel Dorize ოჯახთან ერთად რიონჰესის დასახლებაში ცხოვრობს. ის პროფესიით ელექტრომექანიკოსია და ამბობს, რომ ბოლო დღეებში მეზობლების კუთვნილი რამდენიმე გადამწვარი ტელევიზორისა და სატელიტური თეფშის რესივერების შეკეთება მოუხდა. შემთხვევა 17 ივნისს მოხდა, როდესაც რიონჰესის დასახლებაში ელექტროენერგიის მაღალი ძაბვის გამო ხალხს კუთვნილი ელექტროტექნიკა დაეწვა. ოვარდა დედი შემოდასე სამაცოცხლამდე დაეწვა ტელევიზორები მოსახლეობას. ერთი ხუთ ტელევიზორი მომიტანე. შეუწვალე ეს კონდენსატორები იყო დამწვარი. ესტივერების მომიტანე. მეცხრე ახთან საუბრისას ელექტროტექნიკის დაზიანებას რიონჰესის დასახლებაში მცხოვრების სხვა ადამიანებიც ადასტურებენ. მათი განცხადებით ეს ფაქტი მიზანმიმართულად გლობალ ტივის სატელიტური თეფშების დადგმის გამო მუნიციპალიტეტის დავალებით განხორციელდა. მე დამირეკე სახლიდან, რომ ჩვენთან ტელევიზორი აფეთქდა და მოულოდი იქიდან გამოვიქეთ, რომ ბავშვ არაფერი შემეშინდა, ვიფი ბავშვ ტელევიზორი არ უფეთქს ხელში და მოვედით. და გამორთულია გარე იყო, თეთრში გაუჩნდა ტელევიზორს ბარომეტრი და გამოვაგდეთ გარე ეს ტელევიზორი. მომხდართან რაიმე ფორმით თანამონაწილეობას გამორიცხავს ქუთაისში, მუხნარის დასახლებაში ტერიტორიული ორგანოს ხელმძღვანელი ირმა ერისთავი. არანაირ ინტერვიუს მე ჩემ სამსახურთან ერთად არ გავაკეთებ დამერწმუნოთ, მაგრამ იმას ვაღიარებ, რომ არის სიცრუე. ენერგოპრო ჯორჯიაში ძაბვის ცვალებადობას უამინდობას აბრალებენ. კომპანიის წარმომადგენლის განმარტებით შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ამ საკითხს დეტალურად შეისწავლის. რამდენიმე დღის წინ რიონჰესის დასახლებიდან მოსახლეობა მოუმართა განცხადებით ელექტროტექნიკის დაზიანების შესახებ. ჩვენთან შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელიც სწავლობს აღნიშნულ ფაქტს. წინასწარი ინფორმაციით დაზიანება გამოუწვეული იყო უამინდობით. რიონჰესის დასახლებაში მცხოვრები დაზარალებული ოჯახების საკითხის მოუგვარებლობის შემთხვევაში სასამართლოში ჩიბილს არ გამორიცხავენ, თუმცა მანამდე დაზიანებული ელექტროტექნიკის გამოცხო საკუთარი ხარჯის მოუწევს. საზოგადოებრივ მაუწყებელს 2 მაისს დასულ სიუჟეტში დაშვებული დასწორება დაევალა. მედიაჯის ინფორმაციით მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ 6 წლის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცოპერაციის დროს გარდაცვლილი ზურა ბაზარდაშვილის მშობლების საჩივარი დააკმაყოფილა. სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებით 2012 წლის 2 მაისს საინფორმაციო გამოშვება მოამბის 16 საათზე დასულ გადაცემაში ბაზარდაშვილის შესახებ სიუჟეტში ჯეროვანი სიზუსტე დაირღვა. ბაზარდაშვილის მშობლებმა მაუწყებლის თვითრეგულირების ორგანოში საჩივარი 2012 წლის 10 მაისს შეიტანეს. მათი განცხადებით სიუჟეტში ნათქვამია ფრაზა: ბაზარდაშვილი შეიარაღებული დაჯგუფების წევრი იყო. სინამდვილეს არ შეესაბამება. მშობლები ამავე გადაცემაში ინფორმაციის უარყოფას ითხოვდნენ. სამეურვეო საბჭოს გადაწყვეტილებით საინფორმაციო გამოშვება მოამბეს დაევალა უარყოს ინფორმაცია ზურა ბაზარდაშვილის შეიარაღებული დაჯგუფების წევრობის შესახებ. რეპორტაჟი ამის შესახებ მეცხრე არხმა 4 მაისს მოამზადა. ეს იყო სიუჟეტი, რომლითაც მოქალაქეების манипуლირება სადა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. შეიძლება რჩება ესეც, რომ რომელიღაცა პოლიტიკური პარტია იყენებს ამ თემას, მაშინ როდესაც ისინი იყვნენ კრიმინალური დაჯგუფების წევრები. და ამას აბსოლუტურად ფონად არ ახლავს ის, თუ რა სამართლებრივი პროცესების გადის ოჯახი და რატომ მიიჩნევს ოჯახი ამ სპეცოპერაციას, ასე ვთქვათ, უფლებამოსილების გადამეტებად და დანაშაულად შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა რიგულ ვაშაძემ თავის მოლდოველ კოლეგას იური ლიანკას მადლობა გადაუხა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის და ასევე იმ საგანგებო რეზოლუციის მოწონებისთვის, რომელიც ეუთომ საქართველოს მხარდასაჭერად მიიღო. მხარებმა შეხვედრაზე ისაუბრეს რეგიონში არსებულ ვითარებაზე და ორი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესზე. მინისტრებმა აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში ურთიერთობის განვითარებაზეც ისაუბრეს. ფოკუსირება მოვახდინეთ ორმხრივ ურთიერთობებზე. ჩამოვედით იმისთვის, რომ განვიხილოთ მრავალი წლის განმავლობაში არსებული საერთო პრობლემები, რომელიც ორივე ქვეყანას აწუხებს. მხარს ვუჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, იგივე მხარდაჭერას გვიცხადებს საქართველოს. გარდა იმისა, რომ ჩვენ განვიხილეთ ორმხრივ ურთიერთობები, ვისაუბრეთ საქართველოს და მოლდოვას ევროინტეგრაციაზე, სიტუაციაზე რეგიონში, ბატონი მინისტრი და ბატონი პრემიერ-მინისტრის ვიზიტის მთავარი მიზანი არის საქართველოს რეფორმების გამოცდილების შესწავლა.
ეთერში ახალი 12:25 მიმდინარე მოვლენები იერუსალიმის სასამართლომ ეჰუდ ოლმერტი დამნაშავეცნო. სამწრიანი გამოძიებისა და სასამართლო მოსმენების შემდეგ ისრაელის ყოფილი პრემიერ-მინისტრ სასამართლო განაჩენს რამდენიმე საათში გამოუტანს. ოლმერტი კორუფციაშია ბრალდებული. ბრალდებები მის იერუსალიმის მერისა და მრეწველობისა და ვაჭრობის მინისტრის თანამდებობებზე ყოფნის პერიოდს უკავშირდება. ყოფილ პრემიერს 4 მუხლით ასამართლებენ. ერთ-ერთი ბრალდების მიხედვით ის ამერიკელი ბიზნესმენისთან ქრთამს იღებდა. თუ სასამართლო ყოფილ პრემიერს ყველა ბრალდების მუხლით დამნაშავეცნობს, მას 20-წლიანი პატიმრობა ემუქრება. სირიის კონფლიქტის განსახილველად ყოფიანანი დამასკოდან თეირანში გაემგზავრა. გაეროს მშვიდობის დესპანი ირანში ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდა კონფლიქტის მოსაგვარებლად. ოფიციალური თეირანი ყოფიანანის მიერ მომზადებულ 6-პუნქტიან სამშვიდობო გეგმას მხარს უჭერს. Happy to be back in Tehran. ოხარული ვარ, რომ თეირანში ისევ დაბრუნდით. ჩვენ შეხვედრაზე სირიის პრობლემის შესახებ ვისაუბრეთ. გასულთვის ბოლო ჟენევაში მხარეები შეიკრიბნენ და პრობლემის გარშემო დისკუსია გამართეს. აქ ჩვენ ვისაუბრეთ, თუ როგორ შეიძლება ერთად ვიმოქმედოთ, რათა სირიაში სიტუაციის განმუხტვას ხელი შეუწყოთ. ევროკავშირი ესპანური ბანკების კრიზისისგან გადასარჩენად 30 მილიარდ ევროს გამოყოფს საწყის ეტაპზე პირველ ტრანშს ოფიციალური მადრიდი ივლისის ბოლოსთვის მიიღებს. შესაბამისი გადაწყვეტილება ევროზონის ფინანსთა მინისტრებმა ბრიუსელში 9 საათიანი მოლაპარაკების შემდეგ მიიღეს. ევროჯგუფი ასევე შეთანხმდა, რომ ბიუჯეტის დეფიციტის შესამცირებლად მადრიდისთვის მიცემული ვადა 1 წლით 2014 წლამდე გადაავადონ. ესპანეთმა ევროკავშირის ბანკების რეკაპიტალიზაციისთვის 100 მილიარდი ევრო მოსთხოვა. ეთნიკურ ნიადაგზე ნიგერიაში შეტაკებები გრძელდება. ბოლო მონაცემები დაღუპულია 100 მეტი ადამიანი. სამთავრობო ძალებსა და ფულანის ტომის დაჯგუფება შორის შეტაკება რამდენიმე დღის წინ დაიწყო. გასულ კვირას ნიგერიაში პარლამენტარებს თავს დაესხნენ და 2 დეპუტატი მოკლეს. სამართალდამცველების განცხადებით ტერორტი ფულანის მებრძოლებმა მოაწყვეს. იარაღის განადგურების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ბრაზილიაში 40,000 ცეცხლსასროლი იარაღი დაანადგურეს. პროცესში მონაწილეობა სამხედრო მაღალჩინოსნებმაც მიიღეს. ღონისების მიზანი ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის დემონსტრირება იყო. წლის ბოლომდე 120,000 იარაღის განადგურება იგეგმება. სტატისტიკური მონაცემებით ბრაზილიაში იარაღის რაოდენობა 16 მილიონს აღწევს. მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეების ხელში, 8 მილიონი იარაღი კი დაურეგისტრირებულია. უგო ჩავესმა კიბო დაამარცხა ვენესუელის პრეზიდენტის მტრიცებით მძიმე სენისდანის სრულად რანიკურნა და არჩევნებში მონაწილეობის მისაღებადაც მზად არის. ჩავესის განცხადებით საარჩევნო კამპანიის გასამართად ის ქუჩებში გასვლას აპირებს. 57 წლის სოციალისტი ჩავესი ქვეყანას 1999 წლიდან მართავს. 2011 წელს ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი კიბოთია დაავადებული. რამდენიმე დღის წინ ვენესუელაში ჩავესის პირადი ეჯიმი დააპატიმრეს. La estrategia será muy flexible. No pretendemos que el 100% La estrategia será muy flexible. მომავალ სამთვეს ჩვენ ბრძოლაში გავატარებთ, ჩვენ გავაერთიანებთ მილიონობით ამომრჩეველს. 7 ოქტომბერს დიდ პოლიტიკურ გამარჯვებას მივაღწევთ. სხვა პოლიტიკურ ძალებს ნოკაუტში ჩავაგდებ. 91 წლის ასაკში ცნობილი ქართველი მევიოლინე, საქართველოს სახალხო არტისტი, შოთა რუსაველისა და ზაქარია ფალიაშვილის სახელობის პრემიების ლაურეატი, ღირსების ორდენის კავალერი მარინე იაშვილი გარდაიცვალა. ის გახდა თბილისისა და მოსკოვის კონსერვატორიების პროფესორი, იგი გამოირჩეოდა მაღალი საშემსრულებლო ტექნიკით. მუსიკოსი ფლობდა მთელ სავიოლინო რეპერტუარს. მარინე იაშვილს დიდი ღვაწლი მიუძღვის ქართული მუსიკალური კულტურის წინაშე. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეატრში 3 საათზე დავუდგენთ. დაგვიწყვეტთ.